ეს კატკი ბრუნდებათ პირდაპირ ეთერში, როგორც ბევრჯერ უკვე ვახსენე, კვაზი და ფსევდო არის ჩვენი დღევანდელი გადაცემის მთავარი თემა და ჩვენი მესამე სტუმარი გახლავთ გაბრიელ ტანიე, მწერალი, მოგესალმებით. მოგესალმებით. რამდენად აბა ახლოა წერისთვის ეს თემები საერთოდ? და სად არის ზღვარი ფანტაზიას და კვაზის და ფსევდოს შორის? Ну, მე ვიტყოდი სიმართლეს, ხო? ფანტაზია ხო ჭირდება წერილსაც, ხატორსაც, ყველას, ხო? ეს არ არის დასაძრახი პირიქით. მაგრამ ხო არიან ისეთები, რომელსაც არ ჭირდებათ ფანტაზია. მაგრამ ძალიან კარგი წერილები არიან. Ну, ორგანული დეებს უკვე ფანტაზია ისე მოდის, რომ არ ჭირდება მოხმობა იმის. და მე მოხმობა. მოხმობა. ხო. იცით როგორ არის? ჩემი აზრით ვიტყვი ხომ მაგას, რომ მე მგონი აქ ვითომ და ფსევდო ჩემი აზრით ვაპარებო. ადამიანი რომელიც უკვე ფიქრობს იმ წერს ან ხატავს, ხო? მე მგონი ვერ მოიტყუება, მე ესე ვფიქრობ. ცოტა ნაკლებ კი არის შემთხვევები და მეუბნებიან კიდევაც, რომ აი ეს არის იტყუება, ესე ეს ისეთი ფაქიზი პროცესი არის, ისეთი ძალიან საკრალური რაღაც მე ვიტყოდ მისტიური პროცესია, რომ აქ რომ გინდოდეს თან მოტყუება. თუმცა აი მე მქონია პირადად ესეც, რომ მუშაობდი, როცა რაღაცა მომეჭი ძალიან რომ ხუთავს, მინდოდა რომ აი ცოტა ფონს გავსულიყავი და რაღაც და იცით როგორ ხდება, რომ არ მიგაკარებს თუ მართალი არ ახა. ჩემ შემთხვევაში ვლობ, არ მი ანუ არ გადამიყვანა, მოკლეგზით არ წამიყვანა, რასაც ქვია მომკლა, აღარ დავტოვა და შემდეგ სანამ არ ჩემი იმით არ მივხვდი რომ უნდა ცოტა ხანი გავჩერებულიყავი, მე გავაგზავნე. აქ ეხა აი ეს შე არის ხო, იქნება ვითომ და ფსევდო, იმიტომ რომ ეხლა მახსენდება ხო ეს ავტორიტატურ სახელმწიფოების დროსაც ხო იყო ეს, რომ ეწერათ პროპაგანდისტვის და იმისთვის, რომ ეთყობა ეს არის, რომ მას აი ეს არის ფსევდო ჩემი აზრით, რომ კვაზი ლიტერატურა ხო, თუცა როგორი ისეთი ცივი სიტყვა არის, წინადადება რა, სახელი კვაზი ლიტერატურა ხო, შეურაც ყოფილი, მაგრამ არის კიდევ პარალიტერატურა, ანუ ლიტერატურა არ არის, მაგრამ პარალიტერატურა მე მახსოვს ერთი. აი ამბიციაც არა აქვს რომ ლიტერატურა და ხო, შეიძლება ამბიცია აქვს, ამბიცია აქვს, მაგრამ კრიტიკოსი ამ პარას ისეთნაირად მოუსადა ხო, ნახევრად გაუგებარია რა, პარა ხო, ანუ რაღაც არის. აი ხო, მაგას არ შეგვიძლია, მაგრამ აი მათ უწინააღმდეგ ობრივი არის შეფა. შეიძლება ხა მეც ვთვლიდე რაღაცა ციგზე, ტექსზე, რომ ეს არის ძალიან კარგი, მოგცოს და უცად ისეც გაიგებ ისეთი კრიტიკოსისგან და წერლისგან, რომ ცოტა გული გეტკინება. აი იგივე პარა არის, ან კვაზია ეს, ხო? მე ხა ერთი პერიოდი მოსკოვში იყო, ძალიან დიდი კამათი იყო კრიტიკოსებს შორის, აი გაგიკვირდებათ ოსტატი და მარგარიტა ხო არიან? არიან წერილები, რომლებიც აი საერთოდ არ მიიჩნევენ იმას, რა ქვია, კარგ ნაწარმო. იგი რა ვიყო პასტერნაკის ექიმი ჟიოკ. ნახტო და დაცინოდა იმ ჩოკი. საშინა დაცინო ეს ამბობა. იგი ბონინის დამოკიდებულება ცნობილია პასტერნაკის. და აი ეს სათქი პოეტის პროზაოს თაცმის ხო კი. ხო და აი ხო ეს თქვენ სწორად თქვით, აი სად არის ზღვარი, ხო? ვერ იმასაც ვერ იტყვი, რომ ეს კაცი წამოწოლილი იყო და ხმაგ პასტერნაკი ისე წერდა, ვერ თუ კვდებოდა იმასო წერდა იმდენი ინერვიულა და იმდენ, მაგრამ ამ დროს შეიძლება ვიღაცა გამოჩნდეს და თქვას, რომ დაცინოს და საერთოდ დაარქვას ამ ციკს არაციგნი, ხო? აქ ანტიციგნი დაარქვა. თუმცა აქ ისიც არის მნიშვნელოვანი, რამდენად კვაზი პერსონა გამოვა. პერსონა თვითონ ავტორი. ვინც ამას იტყვის, არა, ვინც. აა, ხო და ხო არ არის პერსონა. ვინ დაგცინა ამას? უღალუზარ ხან ანახმატოვა რო დაგცინის ეს მართლა. ამას განსაზღვრელი მნიშვნელობა აქვს. განსაზღვრელი მნიშვნელობა. აი ძალიან ბევრი ესეთი კვაზი კრიტიკოსის გაჩნდა. ხო, ეს ძალიან საინტერესო თემაა. ვინ დაგცინის? კი, ადამიანები რომლებიც თავის თავზე აი თვითონ აიღეს თითქოს თავის თავზე გემოვნების განსაზღვრელების ფუნქცია. ეს პატარა ფეგრის სინდრომი ესე მგონია და საერთოდ ყველა პატარა არბიტერ ელეგანცია რომაზე. ამიტომ არის კარგი დიდი ქვეყანა, რომ მეტი სივრცე არის, მეტი ჰაერია, მეტი თავისუფლება არის და
მეტი შენ ადგილს პოულობ და საერთოდ პატარა ქვეყნების ვალი ეს არის, ხო, არა მარტო ლიტერატურაში და კულტურაში, ყველაფერში, ჯარში, სპორტშიც ეს არის, რომ რაღაცა ერთი იტყვის და მერე ესე ვთქვათ, გამოდის კონდენსატი, ანუ აღარ არის, ხა, ჰაერი არ არის, სივრცე არ არის, რომ სხვა შეხედო შენ უფრო ინტერესის თვალით, იმიტომ რომ ის ეჩვევა, ვეჩვევით, ხო, პატარა ქვეყანაში, ხო, რომ ეს არის კაი, კაი და მერე სულ გვაუწევა, რომ დრო მიდის და ახალებიც მოდია, პატარა თაობებიც მოდია, რომლებიც შეიძლება ისეთი მაგერო გაგვეპაროს. იგი ჩემს თვალს ფიროსმანი ხო გაგვეპარა. ხო, გაგვეპარა, ხო, საფლავ. ახლაც გაპარული ხვალს. გუში გარდაიცვალა, კაცი. არა, მართლა გეუბნები. არა, მართლა ფიქრობ, რომ გაპარული ხვალს. ხო, არ კიდე დაუფასებელია, ხო, გაგვეპარა, ხო, იყო გახსოთ ის მომენტი, რომ კაც რა გინდა თქვენო ჯერ ვარ ამიყვანეთ, თო წაში, ეს მართლა აქ ნათქვამი, შეიძლება მე გადაიღო, რომ რა მაგარი ხარ ნიკოლა, რა, ის ის სხვა აღმოაჩინე. რა გინდოდა. და მე დააწერეს კვაზი კრიტიკოსება, როგორც თქვა და პარა კრიტიკოსება, რომ ეგო შეიძლება როგორ არის ხატრემ კოლეგებმა, რომ შენო ზაკონებით არა ხატავარ ნიკო და რა გინ რა სმერჩო და ეხა მისის ამაციად იქ მივიდიოდით, მიდოდა მე და თავ წავედით მირზაანში, რომ იცით რომ ერთი მანიშნი არ არის თბილისიდან სადღაც გურჯაანამდე თუ იქ სანამ არ მიუღ, ერთი მანიშნია რომ ნიკოლას იმის სახმუზეუმის და რავი მთელი ამსტერდამი ან ვან გოგზე დგას და მთელი დუბლინი ჯოისის იმეებზეა, სუვენირებზე და იმაზე და აქ ერთი მანიშნი არ არის ნიკა ფიროსმანის სახმუზეუმის. აი მართლა გეუბნები, აი ეს მართლა კვაზი, აი მართლა ძალიან კარგი მაგალითი მაგალითი კვაზი დაფასება ყველა ჩანთაზე, ნანჭრის ჩანთებზე ფიროსმანის ნახატები ყველგან, ესე იგი განადგურეს რა მხატვრობა მისი იმდენად ყველაფერში დაცვით, ეს ხელოვნურად რა აუცილებლობა იყო ამისი და მუსახმუზეუმი, სადაც არის იქ ნიშანს არ ვთქავ. ნიშანი არა, იქ არ ვიღაც თავით მირზაანელ მოსახლობა აქვს, თავით ღობეებზე აქვს ისრები გაკეთებული. და აი კვაზია ყველაფერი და ეს არის ძალიან ცუდი, აქ უბრალოდ ცუდად ჩანს, მიხვდით რა ვლაპარაკ, ძალიან კვაზი შეფასებები, გულსატკენია მეტი არაფერი, მაგრამ ნუ ეს ეთქო ყოფილა ჩვენი ისა, ხო? ნუ ლაპარაკობ უკვე ამდენ კვაზი ფიროსმანებზე. არა, იმე ხატო რას გვიშავებს, ხო, სიტყვაზე. მასე ახლა ხო გაქვს იგივე ის იმპრესიონისტები და იგივე ვან გოგი და ისინი, მათაც მუგეშიათ, იმათაც კარგად კვაზი მხატვრები და კვაზი კრიტიკოსებიც გადაუარეს და რა ვიცი, არ დააკლეს არა, მაგრამ საზოგადოებამ იქ ხო დროზე აღმოაჩინა ესენი, ხო დროზე დაინახა, აღარ უსმინა ყური სიტყვაზე იმ ბურჟუა კრიტიკოსებს და ბურჟუა მხატვრებს, რომლებიც რა ქვია, მიჩოულები იყო რაღაცა მარტო ჩაბნელებურთან ნაცის ფერებში გამოხატულ ზუსტ ნახატებს და თვითონ საზოგადო, ხო და ამიტომ მე ესე ფიქრობ, რომ თვითონ საზოგადოებამ თვითონ ეხა გამახსენდა აი იაპონიის მაგალითი 20-იანი მე 20 საუკუნის 20-იანი წლები იყო, როგორც ცით, აი ეს კვაზი იდეოლოგია იყო, რომ ყველაზე მაგარი ერია მილიტარისტული ის იყო, აი თავისი ხიროხიტოები თავისა ისწავლებოდა სკოლებში, რა ქვია, სულ აი ეს მილიტარისტული ისინი სულ და ყველა ხო ვიცი რა დონებზე მიიყვანა, ხო, გაუბედურდა და რა ქნეს იცით, 45 წელში ცა აი ნახევრად დაანგრევდა მშიერი იაპონია და ის მინიცა საბჭო შეიკრიბა, აი ესეთი ის გადაწყვეტილება მიიღეს, რომ სკოლებში შემოეღოთ მშვიდობის გაკვეთილები, ანუ დამშვიდებულიყვნენ და ყოველგვარი კვაზი წარმოსახვა თავიანთ ერზე, თავიანთ თუნდაც ხელოვნებაზე ცოტახან დაესვენათ და ყველაფერი შეეხედათ დამშვიდებულად და უკვე თქვენ იცით, როგორ როცა დამშვიდნენ და როცა მშვიდობა ჩაიფინეს სულშიც და გულშიც, აი უკვე მიხვდნენ და გზა გამოშთა. ეხლაც თითქოს ამას გავდივართ, რაღაც აი ყალბი, აი ზოგან აქ პატრიოტული ზოგან ყალბი, ყველაფერი აი ყველაფერი კვაზია, ცოტა სულიც გეხუთება აქ და გაბრიელ, აი როდი შირდება ეს კვაზი პატრიოტული ან კვაზიზნეობრივი და შემდეგ პარადიგმები. პარადიგმები სწორედ. როდი შირდება? ჩვენ გეუჭირდ, როდი შირდება ეს? როდის არა, ეს უსაჭირო არის. ანუ რა ჭირდება? მაგრამ კვაზი არა, მე ვამბობ კვაზიზნეობრივი პარადიგმები.
არის რატო უნდა გჭირდებოდეს კვაზის ნეობა? მაგრამ ხო გჭირდება, ხო ფაქტია. კვაზი არ უნდა ნეობრივი პარადიგმა იყოს კვაზის გარეშე. მე კვაზის გავუსვის. ა, ხო, ჩემი აზრით არა, ამ კვაზის ნეობრივი პარადიგმა, ეგეც კარგი ის არის თემა. იცით რა რა მოაქვს კვაზის ნეობრივი პარადიგმებს? და ამიტომ ვახსენე მე კვაზის რეალური, ამორალური და ყოველგვარ ნეობას გადასული პარადიგმების მოთხოვნილებები მოაქვს ამას. ანუ თავსმოხეული ესეთი ნეობრივი პარადიგმების მოწოდებაც, ესეთი რაღაცა ჩარჩოებშიც, აი როგორც ერთმან კარგი შემთხვევა და შულსო ძალიან მოზიდა და დიდხანს ის გადატყდება და ეს პროცესები ხდება ხო რატო არის თუნდაც ყოველას ბევრი მორწმუნე არის ხო ტაძრებში კვირაში კვირაობით ვერ დადგებით საქართველოს ტაძრებში იმდენი ადგილი მაგრამ აქ სამაგერტ ისეთი რაღაცები ხდება ხო ციხეები სავსეა ისეთი ხასიათის დანაშაულებით არ დაესიზმება სიტყვაზე ისეთ ათერთურ სახელმწიფოს როგორც არის დანია და რავი ისე ხო აი აათ აკაც მე მგონი ეს არის კვაზი პარადიგმების ზნეობრივი მის სიმშვიდეს ფიქრობ. რელიგიური პარადიგმა ხსენეთ და მართლაც ძალიან მორწმუნეები ვართ თითქოს და მართლაც ციხეებისავსეა. რამ განაპირობა ის რომ ადამიანების ცნობიერებაში რელიგია არ ჩამოყალიბდა როგორც მორალური თუ ღირებულებითი. და ჩამოყალიბდა როგორც ეს კვაზი პარადიგმა. ხო, ღირებულებითი, როგორც ღირებულებითი სტრუქტურა. იმიტომ რომ რელიგია გარკვეული ცხოვრების წესს მოითხოვს, ხო? რაღაც თავშეკავებულ ლობას და ასე შემდეგ. იქ სხვისი ტელეფონი უბრალოდ არ უნდა მოგინდეს. ის კი არა რომ მოიპარო. არც უნდა მოგინდეს, ხო? თუ ამ ღირებულებებში ცხოვრობ. აი რატომ არის ამდენი რელიგიური ადამიანის მიუხედავად ეს არ შევიდა ჩვენ სულებში იმ სიღრმეზე, რომ ამითი ვიხემძღვანელოთ ცხოვრების წესები. აი თქვენ ხე კარგად თქვით, მაგრამ აი ყოველას რჩება ერთი, აი თქვენც გაუჩა. ყველა თქვენ თქვით, რომ ტელეფონი არ უნდა მოგინდეს და რელიგია არ მარტო ამას არ გეუბნება რომ ეს არ უნდა მოგინდეს. რელიგიათ არას გეუბნება და სულიერება შეიძლება მოგინდეს. თუ ჩვენ ადამიანი ვართ, მაგრამ ეს უნდა დაძლიო, ხო? ან თუ ვერ დაძლიო, სინანული უნდა ქონდეს მეთქი და როცა შენ უკვე აი ამას ფიქრობ და აიმაში რომ ცხოვრობ უკვე ისე გადის ის რამდენიმე წუთ რა აღარ გინდება ეს ის აღარ გინდება. ანუ არავინ არ არის ხლა წმინდანი დედამიწაზე ყველას რა ყველას, მაგრამ აქ სულ სხვა რა, როგორც იესოს მაგალითი. გახსოვთ იქ როდესაც ის მეძავი გოგონა რომ მოყავდა ჩასახხოლა და უთხრეს და ჩვენო მოსემ გითხრაო, გითხრაო წერია, მაგენი ხო რომ ესო მეძავს და ხო გენიალურ სიტყვას ეუბნება. ხო აი ძალიან ამაზე შეიძლება მთელი რა ვიცი დაწერო ტომები და სულ წერო რომ ვისაც მასზე ნაკლები ცოდვა გაქვთ იმან ესროლოს პირველი ხო აი ეს იყოს კვაზი მოწოდება როდესაც უთხრეს და აი ხო ამით ვლაპარაკობ ხან და ჩემი ასე ვლაპარაკობ რომ ქრისტიანოს გონია მომავლის რელიგია ამეთ კიდევ ჯერ არა კაცობრიობას ნუ ეს სხვა თემა ხო რა თქმა უნდა ამიტომ ადამიანი არის ჩვეულებრივი ყველაფერი შეიძლება მოუვიდეს ან მოაფიქრდეს ადამიანს. უბრალოდ მან ეს რამდენად უნდა დაძლიოს თუ ვერ დაძლევს ის მაინც აღიქვას რომ ეს არ არის კარგი. აი ამიტომ არის ადამიანთან საინტერესოც არის და მის ცხოვრებაში დგება ყოველთვის სიმართლის მომენტი. როგორც წერილი ცხოვრებაში მე სულ ესე მგონია რომ როდის გამოდის ტექსტი ჩემი ეს ლაპარაკო როცა მართალი ხარ. აი როცა რომ მართალი ხარ როცა უკვე გძნობ რომ აი შენ სიმართლეს მე რა რო სხვა რას იფიქრებს აი მას უმიერცე უკვე მაშინ გამოდის ტექსტი და აი ეს არ ცხოვრებას თუ შენ თავთან კი ხარ არასწორი ცუდად იქცევი მაგრამ შენ თავს უნდა ეკითხე რომ რატო ვიქცევი ხო რატო არის მე მართლა ვეკითხები ამბობდეს გამიჩნდა ეს აზრი რომ აი რაღაცები რო არ მომწოს ცოტა უფრო მეტად ვამხელ ამ ჩემ თავზე ცოტა ნერვიულობ ამაცი და გძნობ რომ აი რაღაცა კარგისკენ წავედ და საჭირო ცხოვრების სწავლას თავისი ავკარგიანობით და ამას უწყობს ხელს ლიტერატურა და მხატვრობა მე ესე ვფიქრობ თავის მე ხოლმე ერთი კითხვა მინდა დასვა რომელიც შეიძლება რომ ფსევდო კითხვაც კი იყოს და კვაზი კითხვაც კი იყოს და უკვე შეჭვეჭი შემეპარა რომ ჩემ კითხვებში ძალიან ბევრი არის ფსევდოსა და კვაზის საკუთარ თავ გამომიჭირე და აი მაშინ ესე თქვა ცუდია თუ კარგი ხო აი იყო დრო როცა ნედარიყვნენ გლახაკნი რამე თუ ათიკოს სასუფეველიცად თანამედროვე ადამიანისთვის რა შეიცვალა იმ ათეს სახარების აი ამ მონაკვეთში და ვისია დღეს სასუფეველიცათა ედავთ როგორი ხო ეს ინდონეციის ეკითხვა ისეთი
აი ზუსტად მაგ არა კითხვის დასმა ყოველას აქვს, მაგრამ მასე რო პასუხის დაცემა უნდათ. აი ზუსტად ამიტომ მოვედით აი ამ იმაში. მასე რო პასუხი საზოგადოებრივი ირონიაც იყოს. კითხვა შეიძლება დაისვა, მაგრამ აი უსვათ რო ღებულობენ ესეთ სახის და უკვე რო უნდათ რო კითხები ვისია დღეს პასუხი რო გაგცენ და ამაზე იცით რო 90% თავხედება და ცემს პასუხს. კი, რა თქმა უნდა. იცის იმან. მე როგორ სერიოზულად უნდა გითხრა. მე ამიტომ დასვიეს კვაზი. მე თვითონ დამიფაროს რომ მაგაზე მე პასუხი გაგცე. ვისია საერთო? მაგ ხოდა აი ამ ეგ არის პრობლემა. აი ამის პასუხის გაცემის პრეტენზია რო წარმოიდგინე. იმიტომ არის ცუდათ რომ ჩვენზე ალაპარაკი, თორე არიან ქვეყნები 7 მინდა და ის შეიძლება ისე გამოიხდეს, გაიღიმოს და გაიაროს ჩვეულებრივ. მე ბევრი მისაუბრე ათეისტებთან. სხვა მიყვარდა ერთი პერიოდი ამ ჩეხები ხო ძალიან ცნობილი ათეისტები არიან და ისტონელები კიდე უფრო ცნობილები არიან. აი ნაკოლს გასვლა უკას რო ჟარგონის ეს აშინელი. ისეთ საოცარ იმას გაიგონებდი იქ რა კარგი ღმად მორწმუნე იმისგან არის ისეთ ბავშურ პასუხებს და ამიტომ სულ მეშინია მაკითხვაზე ვისია სასა არ ვიცი ერთი შეხედო მართალთა და მართალი კიდე რასაც ეს კიდე სხვა უნდა აკვლი იკვლიოს ყველა ადამიანი თავის თავში უნდა იყოს მართალი და ისე არ ვიცი პასუხის მიღებისთვის საზოგადოება რამდენად მზად არის ეგეც საკითხავი. აი გახსოვთ ცოტა ხნის წინ საუბრობდით ერთ გენიალურ ლექტორზე, მეცნიერზე, სრულიად გენიალურზე და ესე იწყებს ხოლმე კითხვაზე პასუხს, არ ვიცი. აი მოდით ერთად ვიმსჯელოთ. და სტუდენტებმა უჩივლეს ამ კაცმა გაწარაფერი არ იცისო და ვინც იცის ის შემოგვიყვანეთ ლექციაზე და აი ესეთი საზოგადოებაც ვართ. გვინდა კაფიო ნათელი პასუხები ყველაზე კვაზი კითხვებზეც კი. ეხო მე გულერ საბჭოთა იმის ისა რომ იმ დროს იცოდნენ ყველაფერი ზუსტად პასუხი. თქმა უნდა. ხო, ყველაფერი იცოდნენ. პარტიას ყველაფერზე ქონდა პასუხი და იმისა. ანუ ეს მართალი ამბა. ეს ტრაგედიაა და სტუდენტებო. ტრაგედია ნამდვილად თანამედროვე იმ ლექტორის მადლი იმაში რო მასთან ერთად მსჯელობაში სურვილის იმან გადასარევად იცოდა შეიძლება პასუხები, მაგრამ რა თქმა უნდა იმან იცოდა, მაგრამ იმან და ეს ძალიან ცუდი კი ცოტა ხნის წინ ესეთი აღმოჩენა გავაკეთე და ამაზე მე ვიფიქრე აი ამ ცოტათ რა არის და ფიქრობ იცით რა არის მე მოვიშველიე ნუ პირველი ცნება არის ერთ-ერთი მთავარი ცნება ნეტარიკო 7 ამ შვიდობაზე და სიმშვიდეზე ჩემი გამოკვლევა მაქვს ესე ეს არის ზუსტად ის შვიდობა იგივე სიმართლე არის და დავაკვირდი რამდენიმე შემთხვევას ამ 7-ზეც ზაზეც ქვია აბრა იცი რა თუ შენ მოიპოვე შენ სიმშვიდე არ არსებობს რომ ყველა ეს როგორ ცდები ამ კვაზისაც ამ ფსევდოსაც იქა სუჩეხებს უბრუნდები ცნობილებია თავის სიმშვიდით ეს ხალხი ძალიან ცნობილი სუ ვით შემოსე ყოველს დაუწვა ხა იმას კი ავლაპარაკე ყოველს ჩვენ დაუწვეთ დაიფხრეს არა რომ შვიდები არიან ეს ადამიანები ძალიან და ხო ყოველს გიყვართ პრაღა რატო გიყვართ ხო იქ არის პრაღა მარტო ცენტრი ლამაზ სულამაზია პრაღა უბნებია პრაღა ერთი პრაღა 12 კი ლამაზი რატო იცი აი ეს ხალხი იდგა და შვიდ თავის ალამაზებდნენ ამ ქუდა სუ აი ანუ და განვითარდნენ ამით ძალიან წინწავდნენ ლამაზები გახდნენ სილამაზე ხა ესე პირ მოღიმურად ავლაპარაკო ეს ბევრი შრომა არის ჩადებული და მე ვლაპარაკე მეტი სიმშვიდე არის მეტი სიმართლე და მეტი განვითარება მე ესე ვლაპარაკე ჩვენთვისაც ვეუბნები რომ ეს სიმშვიდე როცა მოვიპოვებ აი რომ დავბალანსდები შინაგანად აი დამიჯერეთ რაღაცა ყოლაფერი კარგად მიდის და როგორც კი აი ემოცია ცოტა მეორე კვაზიც კი ხდები და ფსევდოც ხდები აი ამ ჩემ მაგრამ კვაზის სიმშვიდეც ხო არსებობს? არ არსებობს, არსებობს. არა, მე მგონი შესანიშნა. როგორ? კვაზის სიმშვიდეც ხო არსებობს? კი ბატონო, ალბათ არსებობს, მაგრამ ძალიან კარგი აზრია გადაცემის დასრულებისთვის სიმშვიდე იგივე სიმართლეა. კი ბატონო, კარგი ფინალია. ღმერთმა ჩვენ მაყურებელს მიმართა, ჩვენ მესამე სტუმარი გახდათ გაბრიელ ტანიე, მწერალი, დღევანდელი დისკოტი დასრულებულია ხვალ პირველის ნახევარზე. ისევ კიდევ თეთრში აუცილებლად გვიყურეთ. ნახვამდე. ხვალამდე.